ამზადებენ თუ არა პარტნიორები ივანიშვილის წინააღმდეგ ახალ სანქციებს საფრთხე ემუქრება იმას, რისი დაკარგვის ოლიგარქს ყველაზე მეტად ეშინია. დიდძალი ქონება შესაძლოა მალე გაიყინოს. ჩვენი პასუხი არ დააყოვნებს, განაცხადა ევროპის საკითხებში საფრანგეთის მინისტრმა. ბენჟამინ ჰადადი მონაწილეობდა შეხვედრაში, რომელიც დიდი ბრიტანეთის სახელმწიფო მინისტრმა სტივენ დაუთმა დაორგანიზა. მოლაპარაკებებს 15-ზე მეტი ქვეყნისა და ორგანიზაციის წარმომადგენელი ესწრებოდა. რას უმზადებენ ოლიგარქს, რომელიც საფრანგეთის მოქალაქეა და ამავე დროს დიდი ბრიტანეთის იურისდიქციის ქვეშ შემავალ ოფშორულ ზონებშიც აურაცხელ ქონებას ფლობს. ლუკა ხაჩიძე გვერდდება პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. ლუკა, გისმენთ. დიახ, გიორგი, შეიძლება ითქვას, რომ ამ შეკრებამ ახსნა, რატომ წამოიწყო ოცნებამ დიდი ბრიტანეთის დისკრედიტაციის კამპანია უპრეცედენტო. ფორმატი სწორედ ლონდონის თაოსნობით შეიქმნა და მასში ფორმულას ინფორმაციით მონაწილეობდა 15-ზე მეტი ქვეყნის და ორგანიზაციის წარმომადგენელი. მათი არ ზუსტდება, თუმცა ჩვენ ვნახეთ ფოტო, რომელიც ასახავს სწორედ ამ შეკრებას და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მასში მონაწილეობას იღებდნენ საფრანგეთის და დიდი ბრიტანეთის ევროპის მინისტრები, ასევე შვედეთის წარმომადგენელი. აუდიენციის მონაწილე იყო ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის წარმომადგენელი, ეს გახლავთ ევროპული გაერთიანების საგარეო საქმეთა სამინისტრო და ასევე ამ ფორმატში მონაწილეობას იღებდა ჰელსინკის კომისიის მრჩეველი მაიკლ ჩეჩირე. აქ საინტერესოა ის, რომ სწორედ ჰელსინკის კომისიის თანათავმჯდომარე ჯო უილსონი ლობირებს იმას ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე აქტიურად, რომ რეჟიმს დაეკისროს პასუხისმგებლობა და სწორედ მისი ინიციატივით შეიქმნა მეგობარი აქტი, რომელიც სულ უფრო უახლოვდება დამტკიცებას. აქ საინტერესო დეტალია ის, რომ ამ შეხვედრის შესახებ ჩვენ გავიგეთ საფრანგეთის ევროპის საქმეთა მინისტრის მხრიდან, ივანიშვილს კი როგორც იცით აქვთ საფრანგეთის მოქალაქეობაც. ჩვენ ანალიტიკოსებს და მესამე სექტორის წარმომადგენლებს ვკითხეთ სწორედ ამ შეხვედრის ანალიზი და ასევე ის, რომ მის შესახებ უკვე საჯაროდ დაიწყეს ლიდერებმა საუბარი. რადგან ბრიტანეთი ევროკავშირის წევრი აღარ არის, ბრიტანეთის ხელისუფლებისთვის მარტივია სანქციების დაწესება. ბრიტანეთზე რეაგირებენ, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო ფინანსური ცენტრია და ბრიტანეთის სანქციები ავტომატურად იწვევს აქაური საბანკო ბარათების თუ ანგარიშების დაბლოკვას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მესამე რეაგირებენ, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც შეიძლება ბრიტანეთის სანქციების სამიზნე გახდნენ, მათ აქტივები გააჩნიათ ბრიტანეთში. კიდევ უფრო მეტი კოორდინაციას დავინახავთ ალბათ მათგან თავიანთ მთავრობებთანაც და ევროკავშირთანაც, რომ კვეთრი ნაბიჯები გადაიდგას ქართული ოცნების წინააღმდეგ, რათა მოხერხდეს საქართველოში არსებული პოლიტიკური კრიზისის დასრულება. ქართულმა ოცნებამ ევროპა და ამერიკის შეერთებული შტატები გამოაცხადა მტრად ქვეყანაში, ისინი დევნიან ყველაფერ დასავლურს ქვეყანაში, აკრავენ მათ აგენტების იარლიხს, ცილს წამებენ მათ ელჩებს, აყენებენ შეურაცხყოფას და უკვე საუბარია ელჩების გაგდებაზეც ხო ქვეყნიდან. შესაბამისად, ამ ყველაფერს როგორც ჩანს დასავლეთი არ დატოვებს უპასუხოდ და ფაქტია, რომ ჩვენ ვხედავთ უკვე პროცესს, რომ დაწყებული არის მსჯელობა არა ცალ-ცალკე ქვეყნებმა, არამედ კოორდინირებულად როგორ უპასუხონ. ქართული ოცნების პოლიტიკა ეს არანაირი ნეიტრალიტეტი არ არის, რის გასაღებაც ისინი ცდილობენ. მათ აქვთ მკვეთრად ანტიდასავლური პოლიტიკა. ეს შეხვედრა ივანიშვილისათვის განსაკუთრებულად ცუდი ამბავი რომ არის დასტურდება ოცნების წარმომადგენლების თუ ოპოზიციის როლზე დამტკიცებულების კომენტარებით. მითითება, რომ ივანიშვილი საფრანგეთის მოქალაქეა, პარიზი კი როგორც ჩანს გახდა ლიდერი მისთვის პასუხისმგებლობის დაკისრების საქმეში, ოლიგარქის წარმომადგენლებში განსაკუთრებულ გაღიზიანებას იწვევს. ოცნება ტოლობის ნიშანს სვამს ივანიშვილსა და საქართველოს შორის, მაგალითად გურამ მაჭარაშვილმა თავი იმით დაიმშვიდა, რომ თურმე ემანუელ მაკრონს დაბალი რეიტინგი აქვს, თუმცა რა მონაცემებს ეყრდნობა ოლიგარქის წარმომადგენელი, ეს უცნობია. არ ემორჩილება ჩვენი საზოგადოება ქართველი ხალხი იმ ზეწოლას, რომლის განხორციელებას დღენიადად ცდილობენ. დღეს ბრიტანეთი აქტიურობს ამ კუთხით. ხომ ყველა ძალიან კარგად ესმის, რატომ არის ეს ზეწოლა. არ მიიღო ქართველმა ხალხმა ის გადაწყვეტილება, რომელიც სურდათ გარე ძალებს. საქართველოს მოქალაქე ბევრი არის, ზოგი საფრანგეთის მოქალაქეა, ზოგი ბრიტანეთის, ზოგი ამერიკის და ზოგი სხვადასხვა ქვეყნების. და რა კავშირშია ახლა ის, რომ სანქცირებაზე არ ფიქრობს საფრანგეთი, აი ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე ფიქრობს. საზოგადოება, საფრანგეთის საზოგადოება და მისი აბსოლუტური უმრავლესობა მხარს აღჭერს დღევანდელ მის პრეზიდენტს. იცით ეს?
დღეს იცით რამდენია საფრანგეთის პრეზიდენტის მხარდაჭერა მათივე კვლევები არალეგიტიმურია მაკრონი? არა აი იცით რამდენია ხო და რაც ამბობთ არალეგიტიმურია მაკრონი? ზე ნაკლები და ეხლა თქვენ საფრანგეთის საზოგადოების სახელით ნუ ლაპარაკობთ აქ თქვენ სასარგებლოდ არაფერი არ ხდება საერთაშორისო ასპარეზზე. ამ საგანგებო ფორმატის შექმნაც ამის დასტურია. აი რა გაქვთ ხელში ახლა ისეთი, რითიც შეძლებდით თქვენ საციკეთო სიტუაციის შემოbrunებას? მე თქვენ გირჩიეთ რომ ნაკურთხი წყალი ყოველ საღამოს დალიოთ ხოლმე. გირჩიეთ და ამას არ აკეთებთ ეთყობა. იმიტომ რომ კოშმარულ სიზმრებს რო ხედავთ, არ არის ეს ნამდვილი ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ დიახ ეს ნამდვილად არის ივანიშვილისათვის კოშმარული სიზმარი, მოცემულობა, როდესაც ქვეყნები უკვე კოორდინაციას იწყებენ მის დასასჯელად და მეტიც პროცესის ლიდერი ხდება საფრანგეთი, რომლის მოქალაქეობაც აქვს. რეჟიმის ოპონენტები აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ შეხვედრის ორგანიზატორი იყო დიდი ბრიტანეთი, რომელმაც ოცნებას სანქციები პირდაპირ დაუანონსა, როდესაც საგარეოში გუშინ დაიბარა საქართველოს საქმეთა დროებითი რწმუნებული. ოპოზიციის შეფასებით ოცნებამ იცის, რომ ახლოსაა ყველაზე მძიმე სანქციები და სწორედ ამით ხსნიან დასავლელ ელჩებზე უპრეცედენტო თავდასხმების სერიას, მათ შორის გაძევების მოქარასაც. ვიძინა ივანიშვილის რეჟიმზე ზეწოლისთვის, მათ შორის სანქციების შემუშავებისთვის, ზეწოლის სხვა მექანიზმების ასამუშავებლად, აი ეს ერთობლივი მიდგომა დასავლეთის ქვეყნების არის ძალიან მნიშვნელოვანი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს მათ შორის დააჩქარებს გადაწყვეტილებების მიღების პროცესსაც. პირველ სიგნალს ჩვენ მივიღებთ უკვე ივლისის შევარცხებში, როდესაც ევროკავშირის საგარეო საბჭო იმსჯელებს საქართველოზე და სავარაუდოდ დავინახავთ უკვე კონტურებს ახალი ევროპული პოლიტიკის. ბრიტანეთის და საფრანგეთის სანქციები იქნება ძალიან პრობლემური არა მხოლოდ მათთვის, არამედ მთელი ბიზნეს სექტორისთვის. ეს პროცესი დაკავშირებულია ყველაფერი იმასთან, რასაც ქართული ოცნება ამ ქვეყანაში აკეთებს. საქართველოს მოქალაქეების დაკავება, პოლიტიკური ლიდერების დაკავება, საქართველოს მოქალაქეების წამება. პერსონალური სანქციები, რომელიც მათ წინააღმდეგ აუცილებლად იქნება და რომელიც აუცილებლად შეიტანს მნიშვნელოვან წვლილს ამ რეჟიმის ჩამოშლაში. მე ვფიქრობ, რომ ეს პოლიტიკა მასში იქნება მეგობარი აქტის მიღებასთან ამერიკის შეერთებული შტატების სენატში და ეს სავარაუდოდ მოხდება ივლისის ბოლოს. რა იქნება ამ შეხვედრის პირველი შედეგი? ანალიტიკოსები და ოპოზიციონერები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა ეს გავიგოთ 15 ივლისს, როდესაც ბრიუსელში გაიმართება საგარეო საქმეთა საბჭო. მნიშვნელოვანი გარემოება ისიც, რომ ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა გახდა დანია, რომელიც პერსონალურ სანქციებს ითხოვს ოცნების წინააღმდეგ. კოპენჰაგენმა ეს მანდატი გუშინ ჩაიბარა და თავმჯდომარე ქვეყანა იქნება 6 თვის განმავლობაში.